დღეს პარლამენტი ადამიანის უფლებათა კომიტეტის სხდომაზე პირველი მოსმენით განიხილავს ეკონომიკის სამინისტროს შეთავაზებულ ცვლილებებს დაგროვებითი პენსიის შესახებ, რომლის მიხედვითაც საპენსიო სააგენტოს საინვესტიციო საბჭოს წევრები უცხოელი ექსპერტები აღარ იქნებიან და მოქმედ წევრებს არა პარლამენტი, არამედ პრემიერ-მინისტრი დანიშნავს. ოპოზიციის შეფასებით ეს ცვლილება საპენსიო სააგენტოს დამოუკიდებლობის დაკარგვას გამოიწვევს და სახელმწიფო კონტროლს დაექვემდებარება. ასევე დღეს პარლამენტი ოფშორების შესახებ კანონზე პრეზიდენტის ვეტოზეც იმსჯელებს, ცნობისთვის პრეზიდენტმა ეგრეთ წოდებულ ოფშორების კანონს ვეტო 4 მაისს დაადო. მოტივირებულ შენიშვნებში პრეზიდენტი მიუთითებს, რომ ეს კანონი წარმოშობს რისკებს საქართველოს საინვესტიციო სტატუსის შესახებ და აჩენს შესაძლებლობას, რომ საქართველოში მოხდეს რუსეთის ფედერაციიდან ოფშორებში გადანელი შავი ფულისა და აქტივების საქართველოში გადმოტანა. ივანიშვილი, რასაც აკეთებს განსაკუთრებით ბოლო პერიოდის მანძილზე, საკანონმდებლო დონეზეც ეს ყველაფერი მიუთითებს იმას, რომ ბოლომდე ყველაფერი მიაქვს თავის ხელში და ბოლომდე ქვეყანა მიყავს რუსეთისკენ. იქნება ეს ოფშორების კანონი, მათ შორის ახლა საპენსიო დანაზოგებთან დაკავშირებით ის, რომ პარლამენტიდან გადის მთავრობაში, საპარლამენტო წყობის ქვეყანაში, მთავრობისთვის ამის გადაბარება და ფაქტობრივად საკუთარი თავისთვის არის ის გზა, რომელიც მას სჭირდება იმისთვის, რომ ეს ფინანსები არ იყოს რისკებისგან დაზღვეული, იმ რისკებისგან, რომელიც შესაძლებელია თელმა ამ პროცესმა დააყენოს დღის წესრიგში. მაგ ფონდის ფულს განკარგავენ ისე, როგორც თვითონ დაჭირდებათ, ამიტომ არავის არ უნდა ქონდეს ილუზია, რომ 30 წელს მერე მაკედონია რამეს აიღებს. ხო, გაცილება სწრაფად ხელისუფლება შეიცვალა და მაგ ფონდის ფული ხალხს უნდა დაუბრუნდეს ისე უკან. და თუ იმას უნდა საკუთარი საპენსიო დანაზოგის გაკეთება, ან რაიმე სხვა გზით საკუთარი სიბერის უზრუნყოფა უნდა გამოიყენონ ის გზა, რომელსაც თვითონ ჩათვლიან საჭიროდ.